ბატონო დავით, თქვენ ახლახანს დაინიშნეთ ოფიციალურად საკრებულოს თავმჯდომარედ, აქამდე თქვენ მოვალეობას ასრულებდით. ახალ მთავრობასთან, აი როგორი და რა პროექტებით აპირებთ თანამშრომლობას? ჩვენი თანამდებობა საკრებულოს თავმჯდომარედ თანამდებობა არჩევითია. საკრებულოს თომაზე მოხდა ჩემი კანდიდატურის დასახელება და ხმათა უმრავლესობით, ანუ 22 დემოკრატთან 23-ით არჩეულობა თავმჯდომარედ უში ქონდა ჩვენ საკრებულოს კრება. რაც შეეხება, მე უცხო არა ვარ, ვიყავი საკრებულოს წევრი, თავმჯდომარის მოვალეობის შესრულებელი და მოადგილე წლების განმავლობაში. მუშაობის სპეციფიკა საკრებულოს წევრს უცხო არ არის. ვიცი ეს საქმე, მიყვარს ეს საქმე, იმიტომ რომ ეს არის უპირატესად განპირობებული ჩვენი მოსახლეობის ინტერესები და ეს არის ალბათ ყველაზე უმაღლესი რამეც შეიძლება ადამიანს ქონდეს საკეთება. ჩვენ ყველაფერს ვიზავთ, რომ ამ ღონისძიებებს, რომელსაც ჩვენ გავატარებთ, მიმართული იყოს ყველა იმ დაჯილდოვებულ საკითხის მოსაგვარებლად, რომელიც ჩვენს მოსახლეობას ატუხებს. რა ფორმით აპირებთ ახალ მთავრობასთან ურთიერთობას? მე ვერავითარ ბარიერს ვერ ხედავ. ცენტრალური ხელისუფლების შესაბამის უწყებებთან, სამინისტროებთან, რა თქმა უნდა, მათი გამოცემული დირექტივების თუ კანონმდებლობის რამე შეზღუდვას ან მე ვიცი თავრობა, რომელიც მოდის ხელისუფლებაში, ყოველთვის ორიენტირებულია ხალხის სიკეთეზე, ჩვენ მზადა ვართ კერა, ვალდებული ვართ მიცანამშრომლოთ თავრობასთან, ეს ჩვენი იმპერატიული მოთხოვნაა. ლაგოდეხის რაიონში არის უამრავი პრობლემა და საკრებულოს თავმჯდომარემ აი უშუალოდ რომელი პრობლემიდან უნდა დაიწყოს? რა, სოფლის მეურნეობას უნდა მიხედოს. ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ გუშინ საკრებულოს თავმჯდომარედ დაინიშნა ბატონი დავით ბაკაშვილი. აი თქვენ როგორ კომენტარს გავაკეთებდით, აი პირველ რიგში რა არის ყველაზე მთავარი ლაგოდეხის რაიონისთვის პრობლემა? ეხა რაც შეეხება თვითონ დავით ბაკაშვილს როგორც პიროვნება, მე მაგალითად დადებითად ავარ რომ მაგ პიროვნებას უნდა განსხვავებული. თვითონ პიროვნება წესერია. რა ვიცი, ეხა პრობლემას რაც შეეხება, პრობლემა უამრავია რაიონში. ხა ნახოთ როგორ აეწყობა ურთიერთობა, როგორ ითანამშრომლებს ახალ ხელისუფლებასთან. იმედია რომ თანამშრომლობა იქნება რაღაც ისეთი ნორმალური. ეხა რა პრობლემებს რაც შეეხება, აქ უამრავია, თვითონ იგივე წყლის სათავე, ეს სოფლის განვითარების პროგრამა, აქ 1000 პრობლემაა, აქ არაბიზნობრივად არის თანხები გახარჯული. ამ ყველაფერს რა თქმა უნდა უნდა ესა დარეგულირება და იმედია ითანამშრომლებს და ნორმალურ პირობებში იქნება მუშაობა. როგორც ასეთი თვითონ პიროვნება და ხალხიდან გამომდინარე წამოვიდა აზრი, რომ რამოდენიმე წელია ეს კლანები გადანაცვლებით თანამდებობებს იკავებენ და თქვენ რა კომენტარს გაუკეთებდით როგორც ლაგოდეხის მოსახლე? ისეთ არა, ეხლა საკრებულოს რაც შეეხება, არა, მათ უმრავლესობა იყო ნაციონალურობის წარმომადგენლები, ეხლა იყო სოფლის კანდიდატები და თუ არ ვწდები ქრისტიან დემოკრატებიდან იყო ერთი პიროვნება და ერთი მემარჯვენეებიდან. 23 წევრი იყო ნაცმოძრაობიდან. ეხლა ლოგიკურია, რომ დათო ბაკაშვილი აირჩიეს, ხო? სხვანაირად არც იქნებოდა. ეხლა კლანებს რაც შეეხება, შეიცვლება ალბათ ყველაფერი. კი არა, შეიცვლება.